როგორცაც მეგობრები ყოველთვის მე წარმოგიდგენთ. ჯეტია ხუთს მინი გუფისთან ერთად მესამე. Здарова, здарова, состав. მოკლედ დღესაც ვაპირებთ რომ ავიდეთ ჩილიადზე მეგობრებო. ჩათხარ. კი. და მოკლედ ესეთი მანქანები ავიღეთ. ეხა ერთი აქ არის ერთი ვაცა და არ გვინდა რომ აგვიფეთქოს მანქანა რამე და იმიტომ აქ პასი მოუდი ჩართული. მოკლედ ეხა ჩვენ დავიწყებთ წასვლას და ასე რომ წავედით. ჩილიადისკენ რომ მივალთ გამოთა პასი მოუდეს რა იტოში. ხო, რა მოკლედ რა. წავედით. წავედით. ხო და წესთან უნდა გაუჭირდეს. თან წვიმს, ეგეც გაითვალისწინეთ. რა ვიცი, GP-ა ატონა გაუჭირდეს ამაში. ცოტა ნელი არის. შენი ძალიან სწრაფია, ასე თქო. შია ნელე ცოტა დაბელოდე. ეს სწრაფიც არის და ძალაც აკრა. ჰო. იქ მივიდეთ და იქიდან. ოკეი, ახლოს ავართ. შესასვლელთან ახლოს ავართ, არა, თასთან შოშო. გონი პასი მოუდის, მოხსნა არ მოგვიწევს. იმიტომ რომ ინსურგენტით არის. კაჩი, კაჩი, კაჩი. ანდა მოიხსნა პასი. არა, მე მოიხსნი, ხო. მოდი. აა, წახვიდი ისა და ხარ. აკ, აკ. აკ. მოიხსნი? და ცოტა კარგად დაგანახე, დავანახე ხალხს რა მანქანით ხარ. მეცა. ჩემი ვარდა. შენ არ მოიხსნი? ჩემსაც უნდა მოიხსნას 4 წამში. აჰა, შენი გაიხსნა. მოკლედ, აი ესეთი არის ამის მანქანა. ჩვენი მინი გუფის მანქანა ესეთია. და რა ვიცი, არ უნდა გაუჭირდეს, წავედი. იმედია, იმედი არ გაუჭირდება. აი მოიხსნა, ასე მოიხსნა. ოკეი. წავედი. აუ მე ცნობილი ვარ რომ ვერ ვატარებ მანქანას და რა მაგისთვის ხო ცნობ მაგ დამტრევაში ცნობილი ვარ აკეთნა უკვე თმგონი ერთ წამ დაიჩადე წამო წამო არა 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 ბიჭო უკვე დაუნტრე მანქანა აი ჩამოვიდი ვარ მოდი ეს რიში მანქანა უნდა იყოს ახლა რომ აქვე რა მოვიდეს აი ძალიან მაგარი GPM-ი ვერაც ფავს ეგე ძალიან მაგარი ბიჭო რაღაც ფორმა არ მომეწონა თორე შეიძლება სიმ ძლავრით რომელი ჩემ მანქანის ხო ეი თორეს რა გადახდილი სპორტია რა ხაზი კარებები არ აქვს ჩაკეტილი და რაღაც ხილია მე კარგი მძღოლი ვარ სხვა შეშ. სათხო. ჩა დავგორდი, დავგორდი კი. ამომიყირავდა მანქანა. კი, ამომიყირავდა. ჩვენ აქ ერთ საათი ვერ ავალთ ხონი. თან წვიმა. აი მომიდი, მიდი გააგზავნე და მოვიდი ვარ. გიშივით დადიხარ. აუ, დავი, დავი, დავი. მიდი, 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 მიდი. არ უჭირს ვაფშე. საერთოდ. არა. არა, არა, არა. კაი, მიდი ვარ. მიდი, შენ კიდე მიდის. ო, ასე. მიდი. არა. მიდი. მიდი, არა. არა. ეს გზა არ ნამერჩე, ჩემი ბრალია, მანქანის ბრალია 100%-იანი არ არის. დაწნებული ვარ. ტანკის კეიკი ვერაო მან. ცოტა მოხვედი, ცოტა მოხვედი. სადა მიდი, მიდი, მიდი. კედელზე, იქით უნდა მიხვიდე. არა, ხო, რაღაც გიჟურად მინდა ვცადო, მოიცადე. არა, არ ჩეკოდი. მიდი, ადი და მოგაწევი რა. არა. რა გადაგები? არ გადაგები. არ გადავარდები, ბარა, რა გააკეთე. მე წამოვდა მე როდე. მოგაწევი იქნა. უკვე გვიჭირს, უკვე გვიჭირს, აიცადე. აუ, მეც კაც მოყევი. თხილად, თხილად. მოდი ხარ თუ ძალიან დაგირხა. ჩავარდი, ჩავარდი. კაი. არა, ამოვა. ამოვა. მიდი, შენ ამას შეძლო. მოდი მე აქაულ და დაგეუდებები. სადა ხარ ბერცხეთ? აა, გიხედა. ნახე რა, ამოდის. მიდი, მიდი, შეგილია. ჩადე. ნუ მე, აუ, აუ. ჩემბალა. ჩადე აქაუიდე. შო. დავა, დავა, ავიდა. დავა, წადი. კიდე გადავარდი? არა. კ
კაი, მოდივარ, მიდი გაგზავნე და მოდივარ. აუ, მე ისე ვატარებ რაღაც სუბი ძნობები. ელა გავატარებ ჯობია. აუ, ეს წვიმაც გაჩერდეს რა. წვიმა ჭამს უკვე ტვინს. აუ, როგორ მოფრიდი? აიცა სრიალებს. აუ, ეხა ახლა წვიმა არ იყოს 100%-იანი, ვიცი რომ არ გაუჭირდება რა. მიდი, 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 ნახე, ნახე. წავედით. ჩადე. მიდი. ოკეი. ო, შეიმანქანა უკვე წინიდან რა სკავს. ხო. აუ, ხო. დაიშლება ვაშინ. აი. ოკეი. მიდი, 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 მიდი. ჯერჯერობით მოდის, ჯერჯერობით მოდის. ჯერჯერობით მოყვება. აი, ეს ისე რა ტოვერჩი, ბიჭო, აი, რა ერებს ვაკეთებ მე. აი, მანდ, აი, გზა ხო იყო, რა, რა, რა გავაკეთე ხა ამ ხელს? უფრო უფრო ადი გვინდა. ხო, უფრო ეს ეპიკური გვინდა, Epic Games. დაიცა, არა, არა, გიხოცები, გიხოცები, გიხოცები. მიდი. მოდი ვარ, მიდი. მიდი, მიდი, შეძლებ, შეძლებ, შეძლებ. ოკეი. რა მე მოგაწევი? მოგეწევით. თავი არ გადაყიანდეს თორემ. არა. კარგად ხარ? ლამის გადავხტი. არა, ლამის გადავხტი. ბუჩქარამო. აი. ოკეი. აუ, გადაუარე ბიჭო ყველაფერს. კაცო, ხანი გააჩერე აქ და ავასვენოთ ხო მანქანები ძალიან ისეთი რამე. აი, ყველა. ერთი ცალი ფეირვერკი მაქვს დარჩენილი, რა არის? გონი წვიმა ჩერდება მალე, გონი. თუმცა და მე მაქვს რაღაც ეგა. აა, პასი მოიჩა, არა, პასი მოიჩა, თუმცა მოიჩა. ეს არის კი ეს 14 მაქვს. 14 გაქვს. არა, არ გამოყოლფენ. თუმცა და ერთამ სნაიპერი მაქვს ვაფშე. წამო გავიხედოთ ქალაქისკენ, რა ხდება? არ მუშაობს ეგა. თვით მარტო ჩემს არ მუშაობს. არა, მუშაობს 1 დოლარი. მუშაობს? რა რა დააჭირე? ე აი, you have an YouTube. აა, ეს წამიდა. ფული არ გაქოზე, ფული არ გაქო დაიცა. ეს წავაცა. 1 დოლარი უნდა. ფული არ გაქო, ფული ჩემი კაი. ეს 1 დოლარიც არა. ვიცი, ვიცი რატო დაიცა და იმაზე არ მაქვს გითამახ გადატანა დაიცა და money and services. კარტაზე მაქვს გადატანილი დაიცა და ხო. მეის ბანკი არის? ხო და დეპოზიტი თუ withdraw გინდა, გონი withdraw გინდა, withdraw როგორც არის რა. აჰა, გავაკეთე. გავიხედოთ ახლა. ხო, კიდე ვინც არის სახელი შევიცვალე, საბიგ სამაწერია ახლა, ადრესა ბაგემი რომ ეწია თამაში. ესე რომ. ვა. ჩვენ მანქანებს ხედავ. ეს უნდა დაისკრინოს. ბიჭო, რატო მოიცარეს ამდენს? დიდ ვერებს შევხედავ, კაი. აუ, მე ჩაქრა წერია ძი. პროსტა გამოდი წინ და შეხედე ჩემაქაის სპერს და შემაქაის სპერს. კაი, დაიცა. დაფეთ. რა ლამაზი მანქანა ყავს ეს. ჩემი როგორი შეშიშღილი, მიშეშიშღილია, ბიჭო. წავე, წავე. მოიცა და აჰა, ერთი ჩემს ის. ეყოფა. არა, არა, მანდ, არა, მანდ, არა, დაჭდე, მანდ, არა, დაჭდე. კაი, ჭდები. და მოიცა ერთა დავატიოთ რა. აღარ მოდის. მოიცა მოდის. არა, არ დაეტევა ეგ. არ დაეტევა? ეს დამელოდე, დამელოდე. არა, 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 გიხოც. არა. მიდი. ოპა, ნახე, ნახე. აი, ეს დაკლიპეთ, ბიჭო. შეხს. საიდან მომიდა? ნელა, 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 ჩამოვარდა. ამერ ვაკდავდი. ალო, ჰერა. კაი, მიდი. მოიცადე, შენს უკან დავდივარ.
მოცადე ეს წამი არ გადახდე. დავედი, წახვედი უკვე, მოდივარ. ო. So, აი აქ დაერხა ჩვენ მანჟღამებს. წავედი. უკვე ცუდად გამოიყურებიან. ჩემი ძერა. აუ, შე. ძერა. ბიჭო, კარები გასვრა უკვე, გონი ორივე, კი, ორივე გასვრა. მოდიან. ორი დაილეცა. მე გავიჭედე. ბარტა უკან საბურგული გასვრა. გამიჩერდა მანქანა? თუ რა დაემართა? ა მეთქი ამიფეცია თუ რა თქვი ეთქო რო რო ირჩება ხო ის მატერიდან. და საკვირი არ არის ისეთ პროვოკას. ჰა. იდი, მიდი, მიდი, მიდი. შეძლებ რა ხა მატარებელსაც უნდა გადაუჭი წესით ხო? ხო ეგრე წესი. მატარებელს დავახვედროთ, დავახვედროთ მე კიდე. ასევე. თუ გადარჩა მანქანები რა თქმა უნდა. წამოსალამატებელს წამოვიდე. შენ ჩახვედი? ჩავედი, ჩავედი. ბიჭო, მე ჯერ იქვე ვარ, ჩილიათან ვარ, იქვე მოიცეს წამ. რა იქ აქ ხარ უკვე დაბლა. ჩემი არ დამტრეულა ვაფშე და. ოო, ჩემსაც თუ დააკვირდები. თუ დააკვირდები. აი ცა. ჩემი საერთოდ დაინტრო, აი ერთ ნეკაწრის არ აქ როიცოდე. ისე კარგად გადარჩა და მიკვირს. აი, შეიძლებაც არ არის რა როიცო. არა, ჩემ წესრება, მაგრამ ბროსკოს რა. ბიჭო, გორის სხვირი აქვს წინიდან. უკან დააკვირდი უკან. აუ, რა გასკავს ჩემ და უკან. ჩემს ეს შიტოკი უკნიდან, უკნიდან. შეეჭეჭყა რა, შენი ვაფშე გადარჩი. შენ ძალიან მაგარი ხარ. არ მორი გაფაყენებული? კაი, წავმიდი. ეხა მატრებს დახვდით, მეგობრებო? და მაგეთ არის გვირაბი. აჰა. ხო, ეგ მეჩვიც გას. მიდი, ხა და ნახოთ რა მოხდება მატარებელს. აუფეთქდება თუ გადაურჩი, გადაურჩება. ჩავაკეთე ჩემი ძიწა. აა, წინწადი, წინწადი აქ არა. ვითო გადაურჩება? გადაურჩება, გონი შენი და ჩემი არ ვიცი. წინწადი, წინ, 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 წინ. ხოდი ხარ? გურაფში ვიყავ, გურაფში, გურაფში. აი, აქ დავდეთ, რავი, გონი ჯობია, რავი. თუ არა და მოვალ. აი, ცადე აი აქ ჩემი ეს, რავი. ხო, ხო. ყველა აქ აყენებს თითქმის და რავი. ცადე. აი, მე გავწოთ. მე კედლებზე დავდივარ. ერთი კარგად დამეჯახე და ეგა. აი, кайია, кай, მოიცა. იდი. ოპა, მიდი, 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 მიდი. ხა მაგ ეცადე? ოპა, სო, кай, кай, кай. მადლობა. შტოკი გონსა. დახმარებით, დიდი მადლობა. აი, აქ დავაყენებ ჩემსას, აქ დავაყენებ ჩემსას. შტოკი. ეს ახურავ. აა. ოკეი. დაიცადე. მიდი, ჩააყენე. მე რა ფულმე დამაკროს, ბიჭო. 300 დოლარიც არა მაგ გონის ზე. აი, ხარ, ოდის წამოვარ. არა. თვალი მომეღეთ. ეხლა ველოდებით მატარებელს, დაიცადე. აიღე, აიღე სნაიპერი, აიღე თუ შეიძლება. და აუ, არ ვიცი. თუ გამძლე თუ არ იყო, არ ვიცი იმის. აა, ბულეტს. ოდის გამძლე თუ არ იყო, არ ვიცი. არა, ჯერჯერობით არ მოდის და სამწუხაროა. როგორც კი მოვა, ესე იგი, ჩავჯდეთ ეგრევე რა. არა და რა პატარა ის არისო სნაიპერიო და ამხელა ჩანს იმაში. ეგ გონი არ მაქვს დაიცა. ა ეს მაქვს, აი ყველა სახალისოთოფი. ხა ისო გავისროლო არ გვინდა, მაგრამ ნახე ყველა ეს მატარებელს ნუ ისროლო. კი, ხო იცი ხა. ეგრევე იმასე. ე შენ შოლე? ხო.
მოდის, მოდის, საბა. მოდის? სადაინახე? არა, არა. მეც არ გამიკვირდა. შეიძლება წავა. აა, შეიძლება ეგეთ რა მე? არ უს არ მომხდარა. გონი, გონი. არა, როგორ არის? ოპა. მოკლედ, 7 დღეა ველოდებით უკვე მატარებელს, რაღაცნაირად არ მოდის. რაღაც მატარებელს გაუჭირდა მგონი. ამანათი არა აქვს? მიიტანო სადმე. მიდი, მიდი მატარებელო რა იყო ხო? აუ, ერთ წამ შემოწმო, ყველაფერი კარგადაა. დაიმალა ეგრევ. აუ, რო წამოვიდეს ბიჭო და? ვაი, ჩემ ახალს დავარდი. შანსი არა. ვაი, ჩემ ახალს. ალბათ ჩემის გაიწეოდა, ხო? არა, არა, აქედან გავარდი. 400 დოლარ წამართვა, ისეც არაფერი არ მაქვს. აუ, არ მოდი შე. წამო, ამეებით გადავარდი და მანქანა. მოწერე. ვიცე დავაყენოთ აქ და. რატო არ მოდი შე? ძედავაყენო და არა და მატარებელს დაურეკე რომ მოდით გამომიარეთ ხო ხა ვიდეოს გადავიღეთ ხო და მაგრამ ამაფეთქეთ ხო და არაო არ კიო მით კი მითხრა მაგრამ ხა გადაგვაქვს და ხო რა დაგვიკიდება ხო ეს ხო აჰა ესეთი იდეა მაქვს მე ეხა ნახე მოკლედ ვაიცა ვაიცა მე შენზე მოგი და ეხა რო დაიწყოს წამოსვლა ბიჭო მოდის თუ მოიცა მოდის, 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 დროზე, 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 გაწია, გაწია, მაგრამ არა, გავაკე თუ აღარ ვიცი. ჩემი კაი რა დროს წამოვიდა და ისე. დაჯი, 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 დაჯი. მიდი, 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 მიდი. უკან წადი, უკან, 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 უკან. გამიტანა, გამიტანა. ამაფეთქა, ბიჭო. აა, მე არა. გამი. საწაუ და ფაკ რა მო? საბა. რო? სადა ხარ? ე. ეხა ამ ხარო ეს თოფი დავკარგე, ხარ გამაგიჟო ხარ ხო? არა მაქვს. კი, კი, რო არ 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 გიკარგება. დაგირხა. კაი, ხა ჩემ მანქანა გაქრა მოკლედ და ჩამოდია ქვემოთან რამე ეგეთი და დავემშვიდე. ვეცდები რომ ჩამოვიდე. ვეცდები. ჩემ მანქანა სამწუხაროდ აფეთქდა საუთი. საუთ არა აფეთქდა. მაგრამ მატარებლის ბრალი არა ვიღალატა. თქვა რომ მოვალო და როგორც კი იმასვა დაგპრანკა რა ესე გამოდის რა. ვინ მესვის? ბენკი ვიღაცა მოვიდა ე. ვიღაცა მესვა და გეფიცები. და მოვკლა. რა იდე? რაღაცა მესროდა. სად არის ვაფშე? ეს რა ლუკა რა არის? საბა. ხო. გაქრა, რა. რა ვიება ჩემთან, ჩემთან მოხვალ? შეძლებ მაგას. მაგრამ რომელი საათია? ბიჭო, რა ვიება, ერთ წამი და ისე ჩემთან მოხვალ? სათქო. აი აქ მოდი. ოპა, და დავამშვიდოთ ხალხს კიდე ვაც. მოდი აი აქ დავდგეთ. დიმა თუ არ დაგვასნაიპა. კაი დროს დავამშვიდოთ ხალხს თორე. მოკლედ, მეგობრებო, დღესაც ლეს იყო. ნახვამდის. მე და მინი გუფმა გადავიღეთ ვიდეო. გვით გადავიღეთ კი არა. დავიპრანკეთ ესე ვთქვათ. სახალისო ვიდეო გამოვიდა. ამ უაზრო ტრეილერმა კი არა. აა მატარებელმა გადაგვიარა და დაგვაჯვა თავზე თქვათ, ესე თქვათ, უძლელად თქვათ. და ძალიან ცუდი გამოვიდა, ხო? რაც მატარებელმა გააკეთა თავის აქციაში. კი, კი. კი. მატარებელმა დაგტროლა. დაგტროლა, კი. იმიტომ რომ ვითომ მოვდივარო რომ იწერე და როგორც კი არ წამოვიდა და რამე გავწია მანქანა თელამბები და მე რე წამოვიდა და დაგპრანკა მანქანა მატარებელმა ფრთხილად. ჩემი მანქანა აფეთქდა მატარებელი და მე ერთმანეთში ძალიან მაგარი ვარ და ამისი გადარჩა. ხო ეგრეა? კი, კი, ჩემი გადარჩა. მოკლედ დღეს ეს.
ჩემი ავაფრთქეთ. Ну, хо. Могли დღესასულეს იყო. Да მომკლა. Да, ау. Да, მეც მოკდი რა. Კარგად იყავით, ეგ ნახოთ შემდეგში. Დაიმშვიდობენ. ნახავთ, ნახავთ. Тиди.